რისთვისაც ვიბრძოდით მაშინ რომ შეგვეცვალა ეს იყოს ამოქალაქო და პოლიტიკური უფლებები ეს იყო ის ღირებულებები რისთვისაც ჩვენ ციხეებში მივდიოდით და ეს არის შენი ღირებულება ამისთვის ვიბრძოდით რომ ვიღაცა მოსამართლეს თითი უქნიოს იქ და განაჩენებზე პასუხი მოთხოვოს ეს რატომ მიიღეო ეს არის დამოუკიდებლობა და ის რომ პირდაპირ ერევი ქვეყნის შინაურ პოლიტიკაში გინდა მონაწილეობა მიიღო მართვაში გინდა სასამართლო ჯიბეში ჩაიდო შენ ვიღაც მონებს რომელსაც აი საწავიდა ეს ფული ხო აი ამათში ამ დიდარ ორგანიზაციებში ჩაიდო და ამერიკულ ინტერესებში და გამოდიან და კლასე ეძახიან სასამართლოს აი სასამართლოს ესეთი შეურაცხყოფა რა გიჭირავს ხელში ჩვენ როდესაც ვიძახოდით სააკაშვილის დროს რომ ესენი ნოტარიუსებად გადაქცეულები არიანო მაშინ ჩვენ ასობით საქმე გვეჭირა ხელში ასობით საქმე რომელიც პირდაპირ ლაპარაკობდა იმას რომ ბრალი იყო გადმოტანილი დაკოპირებული და გადმოტანილი განაჩენებში ჩვენ პირდაპირ გვეჭირა საქმეები სადაც 0.01%-იც არ იყო გამამართლებელი განაჩენისა ორი მოსამართლე იყო ორივე ქალი რომელმაც გამამართლებელი განაჩენი გამოიტანა სააკაშვილის დროს ერთი ციხეში გაუშვეს და მეორე პენსიაზე აი ეს იყო რეალობა და ამ აი ამ არგუმენტებით გამოვდიოდით და ვიძახოდით იმას რასაც ვიძახით და დღეს რო გამოდიან მართლაც ეს გამილიონერებული ორგანიზაციები და რო იძახიან კლანი ხო ხელში რა გიჭირავს ამას და საერთოდ კლანი რა NGO კლანი არ არის არასამთავრობოთა კლანი არ არის კლანი რა არის ეს არის საერთო ინტერესები ხო კლანი რას ნიშნავს შენ ამიხსენი რას გულისხმობ ამ კლასში თორე NGO-ს კლანი არ არის აკაბა რა აკაბა რა არის იგივე ევროკავშირის საერთო ინტერესები, კლანური ინტერესები არ არის, აბა რა ინტერესებია ამათ, აბა რისი ინტერესებია. შენ გამოკვეთი ამაში რას გულისხმობ, უარყოფით და იმისი მტკიცებულებები დადე, მაგრამ ეს მიხალხი ერთი რო უცოდინრობით და მეორე თავხედობით და აი ამ ხელა ფულით მიეჩვია იმას, რომ დაუმტკიცებელი, დაუსაბუთებელი ბრალდებები წამოაყენონ მხოლოდ პოლიტიკური ინტერესებიდან გამომდინარე და პირდაპირ ამბობენ რა ინტერესებია ეს. ეს არის სახელმწიფოს ჩამოშლა, სახელმწიფოს ჩამონგრევა და მხოლოდ ასეთ შემთხვევაში ხედავენ შანსი იმისას, რომ თავიანთმა კლანმა, რომელსაც ახლა ნაციონალური მოძრაობა კრეფსითაც დავარქვათ, თავის NGO-ებიან დანარჩენ რაღაცა 0.1%-იანი პარტიებიანად წარმოადგენენ. აი ეს არის კლანური ინტერესი, როდესაც გამოდიხარ და პირდაპირ იძახი, რომ მე მინდა რომ დავამხო, ჩამოვაქციო, ვიღაცა კიდე ახლა იყო გამოსული ტელევიზიით. Არც ვიცი ვინ არის, მე მგონი პირველად ვნახე, რატო არ გამოვდივართო იმითიო? ქალაქს რატომ არ ვანგრევთ? რატო არ ვანგრევთ? აი ესენი არიან, ეს კლანი და ესენი არიან კრიმინალები და ამ ფონზე გამოდიან და ისინი რაც თვითონ რასაც წარმოადგენენ, იმას სხვას ეძახიან.